Raivlisis Gamgeobis, Tanam Shomlevis Tatpirze, Gamosuli, Titkmis Ola Soplis, Rtsmunebuli da Salavi da Sartsqavits Qlis Problemaze Saubrobs. Algeti Debe da Sistemebis Samsakhuris Upro Sitkmis Soplis Rtsmunebuleba Aktiurad Unda Itanam Shomlon Mosakhleobastan Rata Aghnishnuli Problema Mogvardes. Dinari Algeti dan Vinc Matorebis Meshoebit Iqenebs Qals Qolas Utkhovrom Sagamos 8 Saatidan Mainz Gatishon Matorebi Rom Chven Soplamde Tsqali Movides Chven Sopelshi Tsveti Tsqali Ar Aris Dinari Algetits Ki Saertot Dashram Am Tsutebshi Algetshits Ar Aris Tsqali Tkven Rogor Unda Mogatsodot Rotsa Chvens Igive Problema Gvaqs Amat Manga Shiagnebino Khaqs Ro დღეს რო შენ მოწყე ჩემო კარგო ორჯერ ხო მოდი ახლა დაანები ამ წასთან გაუშვიქით ვის არ ველაპარაკებ ამას ველაპარაკები ყოველთვის რო გრაფიკი რატო შევიმუშავეთ ჩვენ იმიტომ შევიმუშავეთ რომ ხალხმა რომელმაც ორჯერ და სამჯერ მოწყა და ხალხი არის რომელიც ერთხელ არ მოუწყია ხო უნდა ელაპარაკო მოსახლეობა შენ მე ყავს სულ ხუთი კაცი დაუშვათ მეტი შტატი არ ამაკ მე ხუთ კაცზე მეტი არ ახავს და იმ 29 კილომეტრია ნახსე ჩამოკიდებულია 2900 კაცი თვითონ ამათმა უნდა იმუშაონ ხალხთან შეაგნები ადგილობრივი ბიუჯეტის და სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში ქალაქ მარნეულსა და მის სოფლებში ინფრასტრუქტურული სამუშაოები გრძელდება. მარნეულის მუნიციპალიტეტის შესყიდვების სამსახურის უფროსი აცხადებს, რომ წინა კვირაში სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის ელექტრონული ტენდერები გამოცხადდა. Ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების კუთხე გვაქვს ბევრი სიახლე. Მინდა გაცნობოთ, რომ მიმდინარე წინარე კვირას გაფორმდა უკვე მანეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საკანალიზაციო სისტემების მოვლა შენახვის სახელმწიფო შეშლის ხელშეკრულება. მანეულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე 4 საბავშვო ბაღის შენობის სარეკონსტრუქციო სარემონტო სამუშაოების ელექტრონული ტენდერის გამოსაცხადებლად. ეს მოიცავს ქალაქ მანეულში, ესე იგი 26 მაისის ქუჩაზე, რუსთაველის ქუჩაზე და ერეკლე მეორის ქუჩაზე მდებარე საბავშვო ბაღს და ასევე სოფელ თამარისის საბავშვო ბაღის შენობის სარეკონსტრუქციო სარემონტო სამუშაოებს. მანეულის მუნიციპალიტეტის მთავრობა დაიწყო სოფლის პროექტების განხორციელება. ჩვენ უკვე დავასრულეთ ადგილობრივი მნიშვნელობის შიდა გზების სოფლებში არსებული შიდა გზების დაპროექტების სამუშაოები და უკვე სადღაც ამ კვირისთვის ან მომავალი კვირისთვის უკვე დავიწყებთ შესაბამისი სამუშაოების განხორციელებას. სოფლის პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები სოფლის მოსახლეობის გადაწყვეტილებით იგეგმება და დეკემბრის თვემდე გაგრძელდება. А, ეს აია. А, ფული არ მეითხოვოთ. თუ არ ვიცი. დამწვა ვიღაცას. ასე ვიზა. ხო, აი ნეთ მომიყვანე მაგაჭია. ხო. რა არის ეგი? გუბელა აგერ მაქნე, რა არის ეს? გაკეთილი კრა. А, სკამები ზე იბრძოლენ, მეტო დაიყუდენ იქ. А? უკვე თითქმის 2 თვეა სოფელ საიმერლოს ერთ-ერთი ქუჩის მაცხოვრებლები დაბინძურებულ წყალს სვამენ. ადგილობრივების თქმით, მიმართვის მიუხედავად ყურადღება არავის მიუქცევია. დასალევი წყლის მილი გახეთქილია და ორმოში დაგროვილი წყალი ონკანებში მიდის. იყვნენ მოსულები კიდეც, გაწმინდეს. კან ისენი ბულდოზერით იყვნენ მოსულები, ამოწმინდეს, მაგრამ არ იყო შეღავათი. მაინც ისე ამოდის წყალი, ისე ბინძური წყალი, მოწყდება მერე რო შეწყდება დინებისი, შემოდის ბინძური წყალი ისევ ჭაობი. ესეთ ბაღაყები არის შიგ ჩაგუბებული. სვავთ ასეთ გამოუყენება წყალს, რომელიც პოლისაწმენდათაც კი არ გამოიყენებს კაცი. რამდენი ხანია ეს პრობლემა გაგრძელდება? 2 თვეზე მეტია ესეთი პრობლემა გვაწუხებს და ძალიან გთხოვთ, ვისაც ეკუთვნის ეს, მოგვაქციოს ყურადღება. მარნეულის გაერთიანებული წყალმომარაგების სამსახურის წარმომადგენლები ადგილზე უკვე იმყოფებოდნენ და აღნიშნული პრობლემა შეისწავლეს. სამსახურის მთავარი სპეციალისტი აცხადებს, რომ მილები სამჯერ შეაკეთეს, თუმცა ამ პრობლემის მოსაგვარებლად საჭიროა მთლიანი რეაბილიტაცია. სოფელ საიმერლოში რკინიგზის ტერიტორიასთან ახლოს დასალევი წყლის დაზიანებული მილები უკვე სამჯერ შევაკეთეთ. 500 დიამეტრიანი რკინის მილი შესაცვლელია. იმისთვის, რომ ეს პრობლემა მთლიანად მოგვარდეს, საჭიროა მილების შეცვლა. მილების რეაბილიტაცია ეტაპობრივად მოხდება და სანამ მთლიანად არ შეკეთდება აღნიშნული პრობლემა, შესაძლებელია ხშირად იყოს. მოსახლეობას დიდი იმედი აქვს, რომ მალე მათი ონკანებიდან სუფთა დასალევი წყალი წამოვა. წინააღმდეგ შემთხვევაში ცენტრალურ ხელისუფლებას მიმართავენ.
Marneulis municipalitetis tanamshomlebis gadaqvetilebit sopel tseretelsa da saimerloshi gareganatebis gasaketeblat 50000-ats 50000-ats ilari gamoiqo da samushaoebi ukve mimdinareobs tumtsa sopel saimerloshi or kuchaze mtskhorebi mosakhleoba gareganatebis garesherchebar ris gamos protesti gamotkves soplis rtsmunebulis tkmit amjamat byudzhetshi arasakmarisi tanxa da problemas samomavlot gadaichreba ეს ქუჩა ამ სოფლის არ არის. 11-ი. მაგრამ თუ კეთება ამ ქუჩაზეც უნდა გაკეთება. ვიტყოდ, გაგვიკეთები, გაგვიკეთები. არ გაგვიკეთებით, არაფრის გადასახადზე არ მოისახალე, არავის შეგვაწყოს კაცშვილი. არფერი, ამგარი, აწყობს და არ გეკეთება. საერთოდ ჩვენ არავის მიმართავს გარეგანაცება საკეთებენ სოფელში, მაგრამ ამ ქუჩაზე, რომელიც ძირითადად კავშირი აქვს ჩვენ ახალ ეკლესიასთან, წმინდა ნინოს ეკლესია არის ახლოსში, გაჩერება არის. მატარებლის აგერ ახლოსში ი განათება აუცილებლად საჭიროა. ვინც შეადგინა პროექტი, უნდა მოსულიყო სოფელში. სოფლის მოსახლეობა შეკითხვა სად იყო საჭირო, სად არ იყო. ალბათ ეს უბანი არ იცის რაიონმა, რომ ამ საკრებულოში შედის. და ძალიან კარგი იქნება თუ გაითვალისწინებენ პროექტში ჩასვავენ. წერეთელში და ორჯონი კიზაში არის თანაბარი თანხები გამოყოფილი 50000-ი. შესაბამისად დაპროექტება როგორც მოხდა, როგორც ეყო, რასაც ეყო ეს 50000 იმ ადგილებში ყველგან კეთდება გარეგანათება. აი თქვენ გაინტერესებთ საიმეროში კერძოდ, ხო? მათ რჩება მხოლოდ ორი ქუჩა გასაკეთებელი, რომელიც შემდგომში გაკეთდება აუცილებლად. დაახლოებით ალბათ მომავალი წელს. ეხ ეგ უკვე ჩემზე არ არის დამოკიდებული, ეგ ბიუჯეტთან არის დაკავშირებული. თოთხმეტი მაისიდან დღემდე გარემოს დაცვითი კანონდარღვევის 191 ფაქტია დაფიქსირებული. სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიის დარღვევის 45, უკანონო თევზჭერის 29, ხეტყის ჭრის 38, მიწის კანონმდებლობის დარღვევის 3, წიაღის მოპოვების 17 ფაქტი. ეს დეპარტამენტმა 14 მაისიდან დღემდე დააფიქსირა. დეპარტამენტის უფროსის ინფორმაციით 183 საქმე სასამართლოშია გადაგზავნილი. ირაკლი მუკნიაშვილის თქმით 191 ფაქტი ნარვა საქმე სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. მისი განმარტებით დეპარტამენტი სრულად დაკომპლექტებული არაა და სტრუქტურა სრული დატვირთვით მუშაობას. კადრების საბოლოოდ შერჩევის შემდეგ დაიწყებს. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი 14 მაის მთავრობის გადაწყვეტილებით შეიქმნა. მისი საქმიანობის სფეროს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სარგებლობის კუთხით მთელი საქართველოს მასშტაბით სახელმწიფო კონტროლის განხორციელება წარმოადგენს. დღემდე ჩვენს მიერ გამოვლენილი იქნა 191 სამართალ დარღვევა. აქედან 183 წარმოადგენს ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევას, ხოლო 8 ფაქტი განეკუთვნება სისხლის სამართლის დანაშაულის სფეროს. მოკლედ აღწერ ამ დანაშაულებს, კერძოდ მიწის კანონმდებლობის დარღვევის 3 ფაქტი, წიაღის უკანონო მოპოვების 17 ფაქტი, სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიის პირობების დარღვევის 45 ფაქტი, ხეტყის სპეციალური ლიცენზიის პირობების დარღვევის 3 ფაქტი, უკანონო თევზჭერის და თევზის წესების დარღვევის 29 ფაქტი, ხეტყის უკანონო ჭრის 38 ფაქტი, ხეტყის უკანონო გადამუშავების და ტრანსპორტირების წესების დარღვევის 12 ფაქტი, სახეთის ამგროს ტექნიკურ რეგლამენტის წესების დარღვევის 30 ფაქტი. საკანონმდებლო სივრცე ნარჩენების მართვის შესახებ მოუწესრიგებელია. მინისტრის თქმით ამჟამად არ მოქმედებს კანონი, რომელიც ნარჩენების მართვის პროცესს განაკონტროლებს. ხათუნა გოგოლაძის განცხადებით აღნიშნულ თემაზე შესაბამისი კანონპროექტი 2013 წლის საშემოდგომო სესიაზე წარედგინება. ივლისში კი ნარჩენების მართვის პირველი ეროვნული სტრატეგიის პრეზენტაციაა დაგეგმილი. დოკუმენტი, რაც ივლისში გახდება ასევე საჯარო განხილვების საგანი, გახლავთ ნარჩენების მართვის სტრატეგიის დოკუმენტი, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ერთია საკანონმდებლო სივრცე არსებობდეს, მაგრამ უნდა არსებობდეს ამასთანავე დოკუმენტი, რომელიც დაგვიყვანს თანდათან განსაზღვრა სტრატეგიას, როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის განხორციელება რეალურ ცხოვრებაში.